ხო, სანდრამ გამოაგზავნა დაურეგა ნიკას და მეც გამომიგზავნა. Просто მართალი გითხრა, პასუხიც კი არ გავეცე, აი ღირსაცაც კი არ ჩავთვალე. ჩემი ესე იგი მე ჩამოვდივარო და ნიკუშა და მამაჩემო და ჩვენ თქვენთან ვიქნებით ორი დღე. Ну, расакурели утхалит კი ბატონო. Мерео, чёро цавалто им дресо дилито. Чамовао ჩემი ძმაო, მისი ისა გერფრენდიო და შვილიო. Да ისინი დარჩებიან კიდო. ეგ თავხედი ეგა, ეგ არის უკვე ეგ თავხედობა просто. ძალიან დიდი ბოდიშ ეგ არის თავხედობა. ეს რა წესი ხო არ გასულელდა ბატონო. მაგას რა გონია ბიჭო, ჯერაც მოსახსახურებს კი არ აქვს. ესე იგი ორი დღე სულდა ვცვალო ეს ლოგინების ისინი. მე აჭამო ასო მაგი კარგი ხარაშა ვიმილამსაოს. კეთილი ხარა? მე კიდე ისინი უნდა წავიყვანოთ რომ ფილადელფიაში და ეს როდის მოემზადოს იმ კორჩებისთვის? 10 ბა როდის გაიკეთოს ან როდის იმასაკნას? ვაფშე აღარ წავალ მაშინაც ეგრე ეს არის. ო მაგარი, მაგარი. მაგას ვიკითხავს ისე შეიძლება და მაცოა ძალიან. თუ გინატორა მე ჩემი გასაგები მომეცი. ხა მე არ ვარ. როცა გინდა ერთი გასაგები აქვს მიშას. ხო, ერთი გასაგები მიშას აქვს. ხა ეს ნორ გასაგები არ არის. იცი რა თქო, როცა უნდა მისცეს თავისო. როცა ვიდი გასაგები ძალიან მისცა მე რაც ოსიაში. ე, მამა მისცე ეგდება? სიაში. სიაში. სიაში ეხლა ვარ, უკვე სიაში ეხლა ვარ, მარტო კეთინო და მე როგორ ტრასტის და მიშა, მე არა. არ არის. დაგეშენებული არის.